Konuklar buraya çıkarsaz, sahaya da sakma elde teknik akıttes. Hadesma da nakop bir de samkadır öbürüm lebit seyrakleşe davga intiz misiye pşumuna cille obne damuk deblo bitir sad mutsun nakom zepir velit gaz kartul cavşan man kanat di duvarı gamoşta. Konuklar tavar sardı sad mutsu olist umre bitsin tfilisiz tavar gamzı bize cavis katsadma ahali ekipire bit çayarız. Umaglesim tavar sarkılısa da kuyuklisinaşı Sakartvelos istoriyaşı pirvelat pici tavdatsuz Eronuli Akademiyiz kurs damtavra bulup matadız. Çemi hadi asam şovlo sahat. Tavdatsuz amnistro sasole orkestri sanhlobi cahantipo himni şesrolobisas Ağumşi monatili kola samkhidro uke Rustavelis gamzir zeydga. Mikhail Saakashvili da Ağumza şekrebulma sazogadoebam tsuti eridumilit patiri miago Sakartvelos mtlianobisvis dagupulebs. Ახლა ვისის ხოცებს რომ სამხედრო სამსახური ეს არის არა ოკუპანტის უცხო ჯარში სამსახური არამედ ეს არის ჩვენი არმია ჩვენი ჯარი ჩვენი სისხლი და ხორცი ჩვენი სამშობლოს დამცველები და ყველა ჩვენგანის გვალია მათთან ერთად ჩვენი სამშობლოს დაცვა ნახევარი ათასწლეულის მანძილზე პირველად თავს სამოქალაქო სამსახური ჯარის კაცები და ოფიცრები რომლებიც დაიბადნენ თავისუფალი საქართველოს შვილებად რომელთაც სამხედრო სკოლა გაიარეს დამოუკიდებელ საქართველოში რომელთაც თავისი სახელმწიფო სამსახური ისწავლეს თავისუფალ საქართველოში მათ სხვა სახელმწიფო სამსახური არ უნახავთ და ესეც უნიკალური მონაპოვარია შევიდარჩულეთ ჩვენი დამოუკიდებლობა არ დავთვლეთ ჩვენი ეროვნული ღირსება მიუხედავად დიდი ზეწოლისა აბაშელე ძლიერი ქართული არმია რომელიც არამხოლოდ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას იცავს არამედ ცივილიზებული კაცობრიობის ხარეს ღირსეულად იბრძოლებს ტერორიზმისა და წინააღმდეგ მიმდინარე გლობალურ ომში ჩვენი უმთავრესი ეროვნული მიზანია ჯერაც არის საქართველოს გამთლიანება და სრული დეოკუპაცია. საქართველო აუცილებლად იქნება მიუხედავად წლის პოლარიზაციისა საბოლოოდ გამარჯვებული. და საქართველო როგორი პროვოკაციებიც არ უნდა ხორციელდეს, როგორი წრეხიც არ უნდა იყოს, როგორი მუქარებიც, როგორი შანტაჟიც, როგორი ყველა მხრიდან ზეწოლა და სხვადასხვანაირი ქმედებები არ უნდა გახორციელდეს, საქართველო აუცილებლად საბოლოოდ იქნება თავისუფალი. ღმერთი იყოს ჩვენი ქვეყნის და ერისმთავრელი. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. აღუმის ხელმძღვანელის ბრძანების შემდეგ საქართველოს სხვადასხვა ბრიგადებისა და ბატალიონების ჯარისკაცებმა რუსთაველის გამზირზე მარშირება დაიწყეს. პირველად საქართველოს აღუმების ისტორიაში რუსთაველის გამზირზე კადეტთა სასწავლებლის კურსანტები გამოჩნდნენ. უმაღლესი მთავარ სარდლის ტრიბუნასთან ქვეითე სხვადასხვა დანაყოფებმა ჩაიარეს. 26 მაისის აღუმზე ჯარისკაცები ახალი ფორმით წარსდნენ. რუსთაველის გამზირზე მარში ჩაიარეს იმ დანაყოფებმაც, რომლებიც ერაყისა და ავღანეთის ოპერაციებში მონაწილეობდნენ. Birbirini saindereso şemtuar o çok çok damı okuyup bu saindereso sabzolod makanı çalmayı bir şey satıp daha halı ofisler bunu bile bir anlık şemde şovlede kavantı mavalı bir şey sunuyorlar ve sazeyine kreizyen bir sınaşı da dedim kız. Ağumis mtavari siyakla pirveli kartuli zarmobi javşa mankana dit gori iho. Robilis kartulun specialistik madamu ugi debla çekmez. Sada zvero misiye bistuiz gankopnuli mankana ori tipi sada izliyeri javşnit uakhlesi teknikita da mobilu robit gamu irçeva. Prezidentis tribunasan pirulma samkhedro teknikiden stori dit gori maga iera. Kartuli sabzulu mankana Mikhail Saakashvili da atualiera. Didgori შემდეგ რუსთაველის გამზირზე რიგრიგობით ნატო სტანდარტების სხვადასხვა ტიპის შეერაგება ჩაიარა. რუსთაველის გამზირზე შეკრებილი მოსახლეობა განსაკუთრებული ოვაციებით ცაზე მოიერიშე სულ 25-ისა და ვეტერანების გამოჩენა შეხვდა. ადეპუტი ემოციები თავად ბავშვი და ოჯახთან ოჯახთან მოსულ და განხორციელებულად ძალიან. ყველა სულოცავ მართლაც ამ დიდი დღესასწაულზე უშურებ რომ თავისუფლება თითოეულ ჩვენთაგანში ისე ღრმად გამჯდარ იყოს რომ აი ამა ჩვილიშვილებს არასოდეს არ ეფიქროთ არც ერთი წამით არც კი დაეშვათ რომ ჩვენ როდესმე არ ვიყოთ თავისუფლები. თავისუფლების დღესასწაულს მიოსავთ ყველას. სამხედრო აღმოს პარლამენტის წინ უამრავი სტუმარი ესწრებოდა, მათ შორის ელჩები და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. მინდა ქართულ ხალხს ქვეყნის დამოუკიდებლობის აღდგენის 20 წლისთავი მიულოცო. კიდევ ერთხელ ვუტყურებ დემოკრატიული საზოგადოების განვითარების, ინვესტიციების მოზიდვისა და ეკონომიკის გაუმჯობესების პარალელურად საქართველოს შეერთებული შტატების ახლო მეგობარი და პარტნიორი დარჩება. შეერთებული შტატები გააგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას, რომ თავად აირჩიოს საკუთარი მომავალი. დღეს საქართველოსა და თქვენი ქვეყნის ყველა მეგობრისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენი ქვეყანა აღნიშნავს დამოუკიდებლობის აღდგენის 20 წლისთავს. დარწმუნებული ვარ, საქართველოს ყველა მოქალაქე ზეიმობს ამ მნიშვნელოვან თარიღს.
საგანგებოდ აღუმზე დასასწრება ჩამოვიდნენ საქართველოში ემიგრანტების თავმომავლები. ამ დღეს ყოველწელიწად საფრანგეთში აღმოჩნდა. მე ნოე ჟორდანიაში შვილი ვარ და შესაბამისად მეძიერი ვარ რომ დღევანდელ დღესასწაულს საქართველოში შევხვდი და ეს ჯილდო გადმოჭრა. ეს ის დღეა, რაზეც ასლელობის განმავლობაში ქართველების თავებები ოცნებობდნენ და ჩვენ შეგხვდა ეს პატივი გვეცხოვრა ამ დამოუკიდებლობის დროს. გაუფრთხილდეთ, შევინარჩუნოთ და გადავცეთ ჩვენ შვილებს. სამხედრო აღლუმის ერთ-ერთი მთავარი სანახაობა სუხიშვილების ხორუმი გუშინ განვითარებული მოვლენების გამო პრეზიდენტის თხოვნით რუსთავის გამზირზე აღარ შესრულდა. აღლუმის მიმდინარეობისას მიხეილ სააკაშვილმა ემიგრანტები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ბრწყინვალების ორდენით, სამხედროები კი ვახტანგ გორგასლის მესამე ხარისხის ორდენით დააჯილდოვა. დამოუკიდებლობის მოცეცილის თავს ქართველ ხალხს ჰილარი კლინტონი ულოცავს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის განცხადება უწყების ოფიციალურ ვებ გვერდზე გამოქვეყნდა. მოხარული ვარ პრეზიდენტ ობამასა და ამერიკელი ხალხის სახელით ყველაფერი საუკეთესო ვუსურო ქართველ ხალხს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და საქართველომ ძლიერი პარტნიორობა ჩამოაყალიბეს, რომელიც საერთო ღირებულებებსა და ინტერესებს ეფუძნება, ნათქვამია ჰილარი კლინტონის მილოცვაში. სახელმწიფო მდივანი ამასთანავე კიდევ ერთხელ უხდის მადლობას საქართველოს ავღანეთის მისიაში მონაწილეობისთვის. დამოუკიდებლობის დღის კულმინაცია ბათუმი დღეს მოვლინათა ერთ-ერთი მთავარი ეპიცენტრია დაახლოებით ერთი საათის წინ იქ ახალი ქართული ბრენდის იუსტიციის სახლის პრეზენტაცია შედგა. ნატო მახვილაძე ბათუმიდან, ნატო როგორ ჩაიარა დღევანდელი პრეზენტაცია და რა ხდება ამ წუთებში ბათუმში? რამდენიმე წუთის წინ ბათუმის იუსტიციის სახლი ფეერვერკით გაიხსნა. გახსნის ცერემონიაში მონაწილეობდა ქვეყნის პირველი პირი მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც თავის გამოსვლაში კიდევ ერთხელ პოლიტიკურად შეაფასა ის მოვლენები, რაც დღეს თბილისში განვითარდა. ამ დღეებში ჩვენ კიდევ ერთხელ ძალიან კარგად შეგვახსენეს, თუ რა სამთხეების წინაშე დგას საქართველო, თუ კი ვინმეს რამე შეეჭვეპარებოდა საერთოდ. დღეს თუ ვინმე მოყოლეთ ტელევიზორებს, თუ ადამიანი ბრმა არ არის, ყულები არ არის დახშული და არ უნდა დავინა, არ დავინახავ და მორჩა, აი დაფიცებული აქ რომ არ უნდა არაფრის დანახავ, შენ ვიად მიხდებოდა რა სცენარია დაწერილი საქართველოს? იმიტომ რომ 20 წელი ეს უკვე ძალიან სახიფათო პერიოდია იმპერიისთვის, შეიძლება უკან ვეღარ დაგვიბრუნოს. ამიტომ არის რომ ყველა მცდელობა მიმართული იქნა, თუნდაც ეს 20 წელი ჩვენ არ აღვიღნიშნა, ან გამგვეცხადებია თელი მსოფლიოს წინაშე, რომ ეს დაბადების დღე გვაქვს, არ გამოგვეყვანა დედაქალაქში საქართველოს შეერაღებული ძალები, ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი, ჩვენი ელიტის, ჩვენი ნაგები საზოგადოების საუკეთესო ნაწილი, რაც თავარია ჩვენ დავკარგეთ წარმოუდგენლად ბევრი დრო ამ უნიჭო არარაობების ამბიციების დასაკმაყოფილებლად ამაწრეულების გამობაში, ორჯონიკიძეების, ფილიპე მახარაძეების. როცა ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოში უკვე ღიად მოქმედებს მეხუთე კოლონა, აბსოლუტურად ნიღაბ ჩამოხსნილი და ვინც საკმარისად ბრმაარი და ყლუარი არ უნდა გაიგონოს, კიდე დამატებით დეტალურად უხსნიან ტელევიზიით გაშვებულ ჩანაწერებზე კიდე ბეკგრაუნდს, კიდე სხვა დეტალებს მათი გეგმების. მე საერთოდ სხვა შორის წინააღმდეგი ვარ ყველანაირი ჩანაწერების ტელევიზიით გაშვებით, ამ სიამოვნებს ეს, მაგრამ ეს იყო ძალიან სასარგებლო. ძალიან სასარგებლო და ძალიან კანონიერი. იმიტომ ეს არ არის ამათი უბადრუკ ტვინში ნაზრები. ეს არის დაწერილი იქ, სადაც შეიძლება დიდი ინტელექტი არ იყოს, მაგრამ იმის უკან დგას დიდი არმია, დიდი უსაფრთხოების სამსახური, დიდი მოსყიდვის და თავზე დაცემული ნავთობის რესურსები, რომელიც აკარგიებს შკუას და დიდი იმპერიული ამბიცია. ამგვარად ეს რო იყოს მხოლოდ ადგილობრივი არარაობების გეგმები, მე მათ სერიოზულად არ მივიღებ. ვინაიდან ვიცი, ვისი გეგმებია და ეს ხალხი არაფერზე არ დაიხევს უკან, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ვეკიდებით სერიოზულად. სააკაშვილმა დღეს პირადად დაათვალიერა იუსტიციის სახლი. ეს არის ახალი ქართული ბრენდი, რომელიც არის ბიზნეს ლოგიკით აწყობილი სერვისი და მაქსიმალურად ორიენტირებულია, რომ მოხალათემ მიიღოს კომფორტული მომსახურება. ჩვენი
რეფორმის პირველი ეტაპის მიზანი იყო მოქალაქის და სახელმწიფოს ურთიერთობაში კორუფციის აღმოფხვრა და ამ ურთიერთობის მოქცევა კანონის ფარგლებში. ამისთვის ჩვენ ძალიან ბევრი მტკინარი რამ გავაკეთეთ, ამიტომ არის რომ ვებზიან გააფრთხილებულად და გააგრძელებენ ამას კიდე ცოტა ხანი, ამას რა შევეგუოთ, თალმით უმეტეს რომ იქ ზურგს უკან კიდე უფრო დიდი დათვი უდგათ ზოგჯერ ზოგიერთ მათგანს, მაგრამ ახლა ჩვენ ნერგავთ ერთ საქმის პრინციპს, სისტემა, რომლის საშუალებითაც მოქალაქეებს აღარ უწევდათ სხვადასხვა ჩინოვნიკებთან ზევითქვევით სიარული. რა თქმა უნდა, ამ სისტემამ მოგცა მაგარი შედეგი და ამას ნებისმიერ მოქალაქე დაავადსტურებს, რომელსაც საჯარო და სამოქალაქო რეჟიში ჰქონია საქმე ან შეხება თქვენთან. ახლა ჩვენი მიზანია ბევრად უფრო შორს წავიდეთ და სრულიად ახალ ეტაპზე გადავიყვანოთ ჩვენი რეფორმა. ამ შემთხვევაში ჩვენი ამოცანა არა ბატონო კორუფციასთან ბრძოლა, არამედ მოქალაქე და მისი წარმატება. ჩვენი მიზანი ადამიანის აქტიური ახალი შესაძლებლობებით და საშუალებებით, რათა მას შეელოს უფრო იყოს უფრო წარმატებული. ამიტომ იუსტიციის სახლი უფრო შორს მიდის, ვიდრე არის ერთი საქმის პრინციპი, რომელიც ერთ დროს პირველად სწორედ იუსტიციის სამინისტრომ დანერგა. ჩვენი რეფორმების უმთავრესი მიზანი ადამიანის ცხოვრების გამარტივება და მისი ახალი ინსტრუმენტებით აღჭურვა. ალბათ საქართველოში ასად ისე აღიგზნობა განახლება და განვითარების ტემპები, როგორც აქ ბათუმში. აქ შენდება ახალი სასტუმროები, იხსნება ახალი საწარმოები, ახალი ბულვარები და პარკები. დღევანდელი შენობის გახსნა სრულიად განსხვავებულია თავის დიდი მნიშვნელობით. დღეს ამ ულამაზეს შენობის მიღმა ჩვენ ვხედავთ ახალი ეტაპის დაწყებას სახელმწიფოსა და მოქალაქის ურთიერთობებში. ხედავთ მომსახურების ახალ სტანდარტის დანერგვას, რაც გაამარტივებს უფრო მოსახერხებას გახდეს უამრავი საკითხის გადაწყვეტას ჩვენი ხალხისთვის, არამარტო ახ აჭარაში, არამედ ევროპაში. ამ შენობის სახით ჩვენ ხედავთ სახელმწიფოს ახალ იერსახეს, რომელიც ხუთ ვარსკვლავიან სერვისებს თავაზობს საკუთარ მოქალაქეებს. და რაც მთავარია, ხედავთ ახალი საქართველოს ახალ მოქალაქეს, რომელიც არის უფრო მაღალი ეფექტიანობით გამორჩევა, უფრო წარმატებული ადამიანია, რომელიც წარმოადგენს მთელი რეფორმების გვირგვინს და მიზანს, რომელიც ზათ არის საკუთარი წარმატებით სრულიად ახალ აქამდე თვალუწვდენელ ჰორიზონტებზე გაუძღვეს დამოუკიდებელ სუვერენულ მომავალზე ორიენტირებულ ჩვენ განსაკუთრებულ სამშობლოს, ჩვენ საქართველოს. გილოცავთ დღევანდელი ამ ღონისძიებას, ამ მართლაც საოცრების შექმნას და გილოცავთ ასევე ტრიზირაზე გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და ჩვენ გასახარებთ გისურვებთ ყველაფერს საუკეთესო. იუსტიციის სახლის გახსნას ესწრებოდნენ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, მათთვის განსაკუთრებით მარტივდება პირობები, მისთვის რომ მოხდეს საკუთარი ბიზნესის რეგისტრაცია იუსტიციის სახლში და ასევე მთავრობის წარმომადგენლები. მათი თქმით, იუსტიციის სახლი არის ნოვაცია სახელმწიფო სტრუქტურებში, რომლის მიბაძვაც მოხდება სხვა სახელმწიფოების მხრიდან უახლოეს მომავალში. იუსტიციის სახლი არის აბსოლუტურად ნოვატორული კონცეფცია, არამხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს მასშტაბით. ამ კონცეფციის შედეგად ჩვენ შეგვიძლია უკვე ჩვენს მოქალაქეებს და სტუმრებს შევთავაზოთ განსხვავებული მიდგომა სერვისისადმი. ჩვენი დევიზია ყველაფერი ერთ სივრცეში. ვიუწევთ ბათუმელებს, რომ პირველად სწორედ ბათუმში იხსნება იუსტიციის სახლი. ყველაფერი შეიძლება ძალიან მარტივად ერთ ადამიანთან, ასე ვთქვათ, ერთი ფანჯრის პრინციპით მიიღოს და ამისათვის მან დახარჯოს სულ რაღაც 5-დან 15 წუთამდე. აი ეს არის მთავარი პრინციპი. სხვა ქვეყნებში, სადაც კი თქვენ მსგავს რაღაცას ნახავთ, ასეთი ყოვლის მომცველი ერთ სახლში გაერთიანებული ყველა სერვისი ასე არ იქნება. იუსტიციის სახლის გახსნა საქართველოში არის უდიდესი რეფორმა, უდიდესი სიახლე, იმიტომ ეს არის სრულიად სერვისზე ორიენტირებული და ეს ნამდვილად ჩვენს მისცემს ჩვენს მოქალაქეებს სერვისის თვალსაზრისით მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩვენი მოქალაქეები იქნებიან ამ სერვისში ძალიან დაკმაყოფილები. იუსტიციის სახლი მუშაობას სრული დატვირთვით უკვე ხვალიდან დაიწყებს. სხვანადა მახულაძე ბათუმიდან იუსტიციის სახლის პრეზენტაციის შესახებ. ცხეთამთიანეთში სტიქიის განმეტანებულ ზარალსითლიან რეგიონი წუხანდელმა ძლიერმა წვიმამ დააზარალა რამდენიმე სოფელში, ნალექმა საცხოვრებელი სახლები და საკარმიდან მონაკვეთები დატბორა. სიმთელ შეერდებულმა მდინარემის ერთადერთი ხიდი წაიღო, რომლის მეშვეობითაც ადგილობრივები რაიონულ ცენტრს უკავშირდებოდნენ. რეგიონში გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. მარგალების სავსე იყო ახა და თესილი სამოსული კარტოფილი ყველაფერი სავსე იყო მამული, იმიტომ რომ ჩვენ მეტი შემოსავალი არ საიდან არაფერი ვარ და ყველაფერი იყო სავსე აქ. აგერ ნახეთ ჩანს კიდე რამე აღარაფერი. წინ და კოგის პირველად ეს 6-7 მეტრი სიგანის
რაც დახოვებული იყო ეს გრუნტი წაიღო მათ შორის ხილიც და აგრეთვე და სიტუაცია არის დღეს ჩვენ ვართ ფაქტიურად მოწყვეტილი გარესამყაროს უშინელო ცნობ რომელიც ფაქტიურად ხორცოფი იყო გამოიწვია დიდი ნალექი წამოვიდა წყლები დაიტყორა წერონის ახალი დასახლება სადრენაჟო ახლავე გაატარა ის რაოდენობაც მოვიდა და გადმოვიდა მოსახლეობის ზურებში და როგორი ამინდია მოსალოდნელი ხვალ საქართველოში პრობნოზ დღეს ალიკო გაკვეთნებს ხოლამის განაპირობებს ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გადმოსვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედება ამიტომ საქართველოში მოსალოდნელია დრო გამოშვებით რეგულიანობის მიმატება ზოგან ხანმოკლედზე მოეჭექით აღმოსავლეთ შესაძლებელია სეტყვა ზოგან იცვლებოდა დასავლეთის ქარი ჰაერის ტემპერატურა იქნება Batumşi 32 gradusi, tıpkı 33 gradusi yamasalarına ipotçi. 31 gradusi ekliyip osakmışı. Zülgütçi 34 gradusi, tıpkı 32 gradusi yamalara uygulayın. Haksi heşi, kutayışı 34 gradusi. 32 gradusi ekliyip lentakçi. Ambulavşi 33 gradusi. Skimlaşı 34. Tbilisi 36 gradusun dekatlı. Basalı 36 gradusi yamalara uygulayın. Rustavşi. Kalışı 35 gradus sitkom, Sırnakşı 34 falo, Paralşı 37 gradus. Tbilisi drogamoşu bir turbulen bomba imatak, şazlebeli akhan mıklıcına ölçekit, şazlebeli ikonik basalatiz kari, hayri savara oldu temperatura, deniz sıkara saadze 34, tormunca 34, tutunca 34, tutunca 34, da 34 saadze 30 gradus ya. Bakı ösü de rakonuz kestim. ერთი სათაურის ქვეშ გაერთიანებული ექვსი ნამუშევარი თამარ კვეისტაძის ხელოვნება ვენეციის ბიენალეზე.